ხო მე მერე უკიდებ. აი, თავი. თავი, მოწევაც მდომებია. ლეკვეიშვილის ხელი ურევია ამ ამბავში. ლეკვეიშვილის ხელი ურევია. დავიწყეთ ბიჭებო. გამარჯობა, ჩემო თბილის ქალაქო. სექტორი ვარ შენი. სამოქალაქო. იუმორის უხვა დაქვს ნიჭი. კომედის რომ შეაბერდა ბიჭი. შეასრულა ბევრი კარგი როლი. თუმცა დღემდე არ ყოლია ცოლი. გადიოდა დრო არც ისე ნელა. კომედიში დაოჯახდა ყველა. დავასოსი როცა დადგა ჭერი. მომენტალნა ფეხზე დადგა ერი. ძალიან გაგვახარება გული ხალისით აგვივსე. არაფერს აღარ დავეძე. რახან შენ ცოლი გვაღირსე. თამადად მე რომ ვიქნები. მე მგონი არ მედავები. ქორწილში უნდა დაგითრო ლიკუნას ნათესავები. დიდი მადლობა მიშკა. გიერთდები. ლექსა წავიკითხავ, გავკადნიერდები. რუსთავი 2-ზე 11 წელია. ვასკაში ეს მომწონს. იმენა ძველია. კომედი შოუს ძალიან უხდები. იმდენს მაცინებ ბოლოში ვწუხდები. მაგრად მოირგე პოეტის როლი. მოგაყვანინა ლექსებმა ცოლი. ახლა გამოგვიტყდი დაიწყე მოყოლა. როგორ დაკერე შვართივით გოგონა. ასეთ ხუმარას, ცანცარას, პარაზიტს. როგორ გამოყვა ასეთი ლამაზი? ხუმრობ არ გეწყინოს. ხო იცი მიყვარხარ. ჩაწერის მერე სუფრაზე მიმყავხარ. ვასკა მაგარი ხარ. მე შენზე ვეცემი. ქუჩაში კი არა. იმენა ვეცემი. მართლა არ მჯერა მგონია მირაჟი. სკეჩში მგონი ხარ მეუღლის ტიპაჟით. გილოცავთ კიდევ ერთხელ, იხარე იმრავლე. ყველგან მაგრად იყავ, აქანე, იქანე. ქორწილში ჩამოვა თელავი სურამი. შენი სასტავი ნანული გურამი. სადაც ყველა ნახავს არა მარტო სიძეს. საცივში ჩაძინებულ ნიკა არაბიძეს. ასე შეაბერდით ერთმანეთს ორნი. გულით გილოცავთ რუსთავი ორი. მადლობა. ერთად გაგეყოთ ჭირი თუ არამია, მაგრა გაგვახარე მე და გვარამია. ძალიან გაგვახარება გული ხალისით აგვივსე. არაფერს აღარ დავეძე. რახან შენ ცოლი გვაღირსე. თამადად მე რომ ვიქნები. მე მგონი არ მედავები. ქორწილში უნდა დაგითრო ლიკუნას ნათესავები. მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მინდა რომ ერთად იყოთ, დიდხანს იყოთ და ბედნიერები იყოთ. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა.